ბრიტანულ-ქართული აკადემია უკვე მეოთხე წელია, რაც სიამოვნებით მასპინძლობს საგრანტო კონკურსში მონაწილე თითოეულ მოსწავლეს. წელსაც პროექტი წარმატებით მიმდინარეობს. წინა წლებისგან განსხვავებით მონაწილეთა რაოდენობა უპრეცედენტოა. განაცხადი გააკეთა 300-ზე მეტმა მოსწავლემ, რომელიც საქართველოს სხვადასხვა საჯარო თუ კერძო სკოლების წარმომადგენლები არიან. ამ ეტაპზე მიმდინარეობს საგამოცდო პროცესი, რომელიც მოიცავს ტესტირებას სამ საგანში: ქართულში, მათემატიკაში და ინგლისურში. გამოცდების დასრულების შემდგომ მოსწავლეები შეირჩევიან მესამე ეტაპისთვის გასაუბრებისთვის. თითოეულ მონაწილეს ვუსურვებ წარმატებას. ბრიტანულ-ქართული აკადემიის საგრანტო კონკურსი მოსწავლეებს საშუალებას აძლევს სწავლა განაგრძონ ისეთ საერთაშორისო პროგრამებზე, როგორიც არის კემბრიჯის საერთაშორისო პროგრამა და IB-ს სადიპლომო პროგრამა. თავად ეს პროგრამები მოსწავლეებს გზას უხსნის მსოფლიოს პრესტიჟულ უნივერსიტეტებში. ბრიტანულ-ქართული აკადემიის საგრანტო პროგრამის გამარჯვებულებს საშუალება ექნებათ ჩაერთონ მეტად საინტერესო აკადემიურ ცხოვრებაში. ასევე მონაწილეობა მიიღონ კლასგარეშე აქტივობებში, სხვადასხვა შემოქმედებით სპორტულ ღონისძიებებში, საერთაშორისო კონფერენციებში და სხვა.